ერთ-ერთი უწყება, რომლის მომავალი ხელმძღვანელის მიმართ მედიის განსაკუთრებული ინტერესი არსებობდა შინაგან საქმეთა სამინისტროა. კულუარებში დასახელდა მინისტრობის რამდენიმე კანდიდატი, თუმცა როგორც დღეს ვნახეთ, ამ სამინისტროს ირაკლი ღარიბაშვილი, ქართული ოცნების პარტიული სიის მეათე ნომერი და ფონდ ქართულს უკვე ყოფილი პრეზიდენტი იბარებს. ახლა ჩვენ შეკითხვებს ღია ეთერში ირაკლი ღარიბაშვილი უპასუხებს, რომელსაც პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, რა დავალებია მიიღეთ უკვე მომავალი პრემიერ-მინისტრობისგან, რა გეგმით მიდიხართ ახალ უწყებაში, რომელიც ჩაგაბარეს? კი ბატონო, მოგახსენე. გესმით ჩემი? დიახ, ბატონო ირაკლი, მაშინ გავიმეორებ ჩემს შეკითხვას. რა დავალება მიიღეთ მომავალი პრემიერ-მინისტრისგან, რა კონკრეტული გეგმით მიდიხართ ახალ უწყებაში? ეს მე მინდა ხაზი გავუსო პირველში, რომ ეს არის ძალიან დიდი საპასუხებლო დანდევა ჩემთვის. მე მინდა აქ დავნიშნო, ეს არის კოდ ამ ეტაპზე ვარ კანდიდატი ამ დანდევაზე, მე ჯერ არ დავნიშნო ოფიციალურად. პირველი თავარი ამოცანა, რაც უნდა განმახორციელოთ ეს დავალებას მაქვს მე და ჩვენს გუნდს, არის ის, რომ პოლიცია მთლიან სამინისტრო გავათავისუფლოთ პოლიტიკისგან, ხოლოგვარი ზეწოლისგან. პირველში მე ჩვენ უნდა დავისვათ პოლიციელის მათი უფლებები და მათთან ერთად ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ქვეყნის სამსახურში ეფექტური თანამშრომლობა და მუშაობა. მეორე, ჩვენ უნდა პოლიციას უნდა დაუბრუნოთ მთავარი ფუნქცია, რომ ისინი ემსახურონ ხალხს, ემსახურონ ქვეყანას. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და პრინციპული. რაც შეეხება ასევე ყველაზე მთავარ ფუნქციას, ჩვენ უკეთ მაქსიმალურად შეურიგებელი კრიმინალურ სამყაროს წინააღმდეგ. ვინ არის? ბატონო ირაკლი. დიახ, ბატონო ირაკლი, წლების განმავლობაში თქვენი წინამორბედი, მე გულისხმობ ვანომერაბიშვილს, ის ამაყობდა პოლიციის ახალახალი შენობებით, საპატრულო პოლიციის შექმნით, კორუფციის აღმოფხვრით მთლიანად სისტემაში, მაგრამ მთავარი პრობლემა და პრეტენზია, რაც არსებობდა ამ უწყების მიმართ, ეს იყო სწორედ პოლიტიზირება სისტემის, უკანონო მოსმენები, ფარული ჩანაწერები და ასე შემდეგ. რა გარანტია არსებობს იმისა, რომ ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობის პირობებში ანალოგიური პრეტენზიები აღარ არსებობს? შეგვიძლია თქვა რომ თითოეულ მოქალაქე უკვე თავისუფლად მოგვეცეს ტელეფონით ლაპარაკის უფლება. კი ბატონო, მოგახსენებთ. ამის გარანტი იქნება პირად ბიძინაევანიშვილი და მისი დავალებით მე ვიქნები შემდეგ აღმასრულებელი. ვერავითარი პოლიტიკა ვერ იქნება გამსაზრდელი პოლიტიკის შინაგან სამინისტროს. არავითარი პოლიტიკური დაკვეთსა ასრულება არ მოხდება სამინისტროში და პოლიციელების მიერ. ეს არის ძალიან პრინციპული და ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რაც უნდა შევასრულოთ. ჩვენ ამას აუცილებლად შევასრულებთ. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება გუნდს, ვინ იქნებიან თქვენი მოადგილეები? მიდიხართ თუ არა საკუთარი გუნდით? და საკადრო პოლიტიკა როგორი იქნება? ქვედარგოლებში იგეგმება თუ არა რეორგანიზაცია? მე ამ ეტაპზე შევიკავე. კი ბატონო. გუნდის წარდგენის ამ წარდგენისგან ამ ეტაპზე თავ შევიკავე. ჯერ გრძელდება კონსტატაციები, მაგრამ მე მინდა აქვე განცხადება გავაკეთო. ყველა ის ღირსეული პოლიციელი, რომელიც წლების განმავლობაში ემსახურებდა ღირსეულად ქვეყანას, ემსახურებდა ქართულ ხალხს, ისინი მაქსიმალურად შეინარჩუნებენ თანამდებობას. არავითარი პოლიტიკური დევნა არ იქნება განხორციელებული მათ მიმართ. ეს არის ძალიან პრინციპული ამოცანა და მე ვიქნები გარანტი, რომ თითოეული პოლიციელის უფლება იქნება დაცული. და მათთან ერთად ჩვენ დავწერთ ადამიანის უფლებებს და არ დაუშვებთ არავითარ უკანონო ჩაგვრას უსამართლობას ქვეყანაში. ერთხელ სამუდამოდ საქართველოს უნდა აღდგეს სამართლიანობა და თითოეული მოქალაქე უნდა იზოს მაქსიმალურად დაცულად თავი. ანუ საკადრო პოლიტიკას რაც ეხება, დათხოვნა თანამშრომლების რეორგანიზაცია, არ ეხება საკადრო პოლიტიკას. მე როგორც გვახსენე, ყველა იმ ღირსეული პოლიციელის თანამდებობები, მათი თანამდებობები შენარჩუნებული იქნება, არავის არ ემუქრება სამსახურიდან წასვლა უკანონოდ. რაც ეხება იმ ადამიანს, ვისაც უპატიებელი შეთანხმები აქვს ჩადენილი, კრიმინალური საქმიანობა აქვს ჩადენილი, ამას დამოუკიდებლად სამართლის პირობებში გავარკვევთ და მათი ბედი გადაწყდება სასამართლოს მიერ. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება სტრუქტურულ რეორგანიზაციას, იგეგმება თუ არა ზოგიერთი დეპარტამენტის გაუქმება? გავრცელდა კულუარებში უკვე ინფორმაცია, რომ შესაძლოა დეპარტამენტი და სოდი საერთოდ გაუქმდეს. დიახ. ამ ეტაპზე კიდევ გავიმეორებ, რომ თავ შევიკავებ ყოველგვარ დეტალების გაშიგრებისგან. ჩვენ მუშაობთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა და როგორც კი დავინიშნები მინისტრის თანამდებობაზე, ჩვენ ჩვენი გუნდით წარუდგენთ პროექტს საზოგადოებას. რაც შეეხება ეს გახდება თუ რა გეგმებით მოვიდეთ სამინისტროში. რაც შეეხება თქვენ სიმართლეს, მას თქვენ უწოდებდით მთელი ამ თვეების განმავლობაში პრეზიდენტის პირად პატიმარს, როდის დატოვებს ციხეს თამას თამაზაშვილი? კი ბატონო. იმედი მაქვს, რომ ორ დღეში ჩემი სიმართლე იქნება გათავისუფლებული. ანუ აღარ გავარდებ საუბარს, რომ ის მთელი ამ ხნის განმავლობაში, ერთ წლის განმავლობაში იმყოფებოდა უკანონო პატიმრობაში. მსგავსი შემთხვევა არასოდეს აღარ განმეორდება ჩვენი მართლობის პერიოდში.
ეს არის ყველაზე მთავარი და პრინციპული. არამხოლოდ პოლიციელი, არამედ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე არც ერთი არ იქნება უკანონოდ დაშლილი და უკანონოდ დაპატიმრებული. ეს არის ყველაზე მთავარი. ჩვენ ვართ დღეს ძალიან გარდა ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე. თქვენ ისტორიაში მართლაც უპრეცედენტო მოვლენასთან გვაქვს საქმე. მოხდა ხელისუფლების შანსი დემოკრატიული მეთოდებით. ასე რომ ჩვენ ეს შესაძლებლობა მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. და არ უნდა დაუშვათ ქვეყანაში დესტაბილიზაცია. და მე მინდა აქვე პატარა განცხადება გავაკეთო. არსებობს საუბრები რომ მოსალოდნელიას კრიმინალების გააქტიურება და ასე შემდეგ. მე მინდა მათ საყურადღებოთ და მათი ორგანიზატორების, მათი დამგეგმავების საყურადღებოთ განაცხადოთ. ჩვენ თვითონ მაქსიმალურად აბსოლუტურად ნულოვანი ტოლერანტობა იქნება გამოცხადებული მათ მიმართ. ეს არის პრინციპული ამოცანა. ქვეყანაში არ დაუშვათ არც ერთი კრიმინალის გაბატონება და ჩვენ არ დაუშვათ მათი თარეში. ბატონო ირაკლი, ეს იყო თქვენთვის ერთადერთი შემოთავაზება თუ განიხილებოდა თქვენი კანდიდატურები სხვა თანამდებობებზეც? არა, ეს იყო ერთადერთი შემოთავაზება ჩემთვის, ბატონო მიზნაცკარი, ეს არის მართლა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემთვის. ამავდროულად მე მაქვს ძალიან დიდი ნდობა ბატონო მიზნაცკარი, ამისათვის მე აქვე ვისარგებ შემთხვევა და დიდ მადლობას გადავუხდი. ეს არის ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა, მე როგორც აღნიშნე, და აქვე არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ ისახურო საკუთარ ხალხს, ისახურო ქვეყანას. იმ ბიჭებთან, ვაჟკაცთან, იმ არა, მანდილოსთან ერთად, რომლებიც მუშაობენ სამინისტროში. და მე დარწმუნებული ვარ ჩვენს გუნდთან ერთად ამას აუცილებლად შევასრულებთ და აუცილებლად გავაკეთებთ. და ბოლოს მინდა აუცილებლად კითხოთ დღევანდელი შეხვედრის შესახებაც, კონსულტაციების მეორე რაუნდს გულისხმობ, რომელიც დღის 3 საათზე არის დანიშნული და თქვენ შედიხართ სწორედ ოცნების საკონსულტაციო ჯგუფიდან. რაზე იქნება უკვე დღეს პირველი შეხვედრა გავიდა, ახლა მეორე შეხვედრა არის. დღეს უფრო კონკრეტულად თუ იქნება საუბრები და რა თემაზე? კი ბატონო, მოგახსენებთ. ესე იგი მე მინდა აქვე აღნიშნო, პირველი შეხვედრა შედგა ძალიან ძალიან ნაყოფიერი და კონსტრუქციული იყო. ჩვენ მაყოფილი ვართ ამ შეხვედრით. მოკმენი ხელისუფლება მოწოდებულია რომ ეს რომ ასე ვთქვათ მაქსიმალურად მშვიდობიანად მოხდეს ეს ამ პროცესის დასრულება. ანალოგიურ განწყობა გვაქვს ჩვენ და დღეს შედგება უფრო დეტალური საუბარი თუ როგორ უნდა მოხდეს თითოეულ სამინისტროში ჩვენი წარმომადგენლების ძარგზავნა და მათი საქმეების გადმობარება და რეალურად უნდა დაიწყოს ხელისუფლების გადმობარების პროცესი. და ჩვენ დარწმუნებულია რომ ეს მაქსიმალურად მშვიდობიან ყოველგვარ ექსცეპციებზე გართულების გარეშე დასრულდება პარლამენტის პირველი ცნობის გამართვამდე. ბატონო ირაკლი, შინაგან საქმეთა სამინისტროში როდის შევა თქვენი წარმომადგენელი? იგეგმება რომ დღესვე გავაგზავნონ მე ჩემი წარმომადგენლები. ვინ იქნება ხომ ვერ გვეტყვით. მაგრამ მანამდე ჩვენ ვიქნება კონსტატაციები. ამეთავის დავშევიკავებდი. ჩვენ ძალიან მალე შეგატყობინებთ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა შინაგან საქმეთა მინისტრობის კანდიდატი ირაკლი ღარიბაშვილი. მადლობა ირაკლი ღარიბაშვილი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.